და შენი რატო? გეიცი ჩაჯე. საიქიოში რატომ მუშაობ? საიქიოში. ჩემ რა წელი გაგაკეთა? საიდან გამოძვერი? თქვენი დედის მოტელი მოტყან. შენი დედის მოტელი მოტყან. რა თალემ გაგაკეთა? საიდან გამოძვერი? პანქრით გაკეთებულო დედა ჩემ მოტყეში რატო იტყიბა პანკას გულში შეყლეო. ბანგლადეშში გაგაკეთეს ეს ყლე ეს. და მოტყან. ბიჭო ამას შიგხუა. ნეპალი, ნეპალი. რევოლუცია დედა შენის მოტელში. ვინე დედა შენი. გამოდი ლიაუში ვსწავლობ შენ დედა მოტყნულო. აუ ლიაუში ვსწავლობ ვაიმე ძაღლი, ძაღლი, ბოლო. ბიჭო. ვაიმე რა ყლე არის ილია უნიში ვსწავლობ. ბიჭო არა და ისევ შენ. რო იცოდე ძმა ლიქო. ყველა ყლეს მანდა აქვს ძმა თავი მოყრილი. ჩემი ძმა გესმის შენ ხმა? ანტიქუე. პოლიცია მოდი აქ ჩემი. რა ყლე ხართ? მოდი აქ ძმა, მოდი აქ. ხო იგინებ? ორი წუთი მოდი აქ ბიჭო. გასწორე მიკროფონი. მიკროფონი დედა შევეც ხო გაგიწერა ბიჭო. მე გაწერე ხო გითხრა. თვითონ დამიწეროს ბიჭო. ხო გითხრა ნომერი დაწერე. ჩვენ აბოზრებს ნომრებს არ უტოვებთ. გაიგე ბიჭო. ეს რა ბიჭო რატო იგინებ? სიჩუმე, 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 დაბრძან, დაბრძან, დიახ, დიახ, დიახ. ვერ ვჯდები მანქანაში ძმა. გაიბაგა, გაიბაგა. მანქანა აღარ დედა შევეც. არ ჯდება ორი წამი, მოდი ა. შეაგიდე, შეაგიდე. ბუნდოვანი ეს ყლეა ჩემი. მაგრა ძმა. არის ბუნდოვანი მაგის დედა შევეც. ადმინ მოდი დაუწერი, აბა გამაცოცხლოს ერთი წამი და ტეპე გამიკეთოს. 151 არის ეგ ყლე. ვაფშე რატო დაიწყეს გინებ? აი ესე ბიჭო მოვიდნენ და პროსტა ძმა. ისა რა ქვია, შენი ბრალია არადაო რომ მოხვედი და ყლეები ხართო რო გითხარიო ბიჭო. ამის დებილი დედის მოტელი მოვტყან ამის. არ გითქვია? რა მithქვია ბიჭო, ჩემი დედა მოტყან ვინმესთან მივალ და ყლე ხარ მეთქი ჯეტიაში ვეტყვი ბიჭო შენ რეებს მეუბნები. ა მე მეგონა ის არის წეხა რო აგინე. არა ბრატ, ეგ არაა. თან იმასაც რაო აგინე რა ყლე მომკლა და ყუაზე რაღაცებს მეუნეო და გამზდელ მოტყნული სიმონ და მივაგინე გარბოდა და მაგით. გაჩერებული იყო ბოძო შენ ხო არ მივაგინებდი. ლიქო, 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 ილია უნიში ვსწავლობ ძმა. ჩემი დედა ვატირე, ჩემი დედა ვატირე ძმა, ილია უნიში ვინ სწავლობს რო გალახო, ან აი თემაზე რო წაიყვანო გიჩივლებს ძმა. აი იმენა საბოზეთია. ყლეზე მკიდია ჩემი დედა მოტყან. ჩემი დედა მოტყან სახეში დავჭრი ბრატ და იყოს და იჩივლოს მერე. ხო ძმა ვაკეში არ. ჯავახიშვილის გვერდზე არ. აკითხავ და რა უნდა ქნა, ძმა, რას გეტყვის ჯეტიაში რო ვიგინებოდი მე ვიყავიო? რას ლაპარაკობ, მიხვალ ილია უნისთან ძმა და ვაფშე არ გამოვა. მე ხო ვიცი მანდ როგორები სწავლობენ, ჩემი კარგი მოტყან წინაზე გვინდოდა ძმა. ილია უნელი ბიჭის ნახვა და ჩაიჯვა, გაიქცა ძმა. ახლა აღარაფერი უკვე. ესე იგინებოდა და გაიქცა. მოიცა, მოიცა, აგერ გაგელაპარაკებ. ადმინ ერთი წამი, მოდი აბა ერთ სადმე სახურავზე ტეპე გამიკეთე ცალკე უნაგებას რო გააჩერე. აა მივიდა უკვე ადმინი ძმა, მივიდა. გესმის? ტეპე გამიკეთე სადმე უნდა გებაზროთ ხო რა. სადმე სახურავზე გადამიყვანე. აა ბაზარი არა. ბიჭო, ერთი ისა რა ქვია, 151 ID მოიყვანე აბა.